მოდა ეს ხელოვნების ის დარგია რომელსაც უამრავი მიმდევარი ხავს ამჯერად დიდი ხნის პაუზის შემდეგ ლიკა ყაზბეგმა ქართული დიზაინერების ახალი კოლექციები წარმოადგინა ჩვენებას მოძრაობის თეატრმა უმასპინძლა დამსწრე საზოგადოებამ კი მაკა ნაცვლიშვილისა და ნინო გოგიბერიძის კოლექციები ეხილა ეს ყველაფერი ლიკა ყაზბეგის ერთ-ერთი გამორჩეული პროექტის წარმატებული ქალი პოდიუმზე 10 წლის იუბილეს მიეძღვნა მზადდებოდი ამ საღამოსთვის, იმიტომ რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში არ გაგუკეთებია ჩვენება. დიდი ხანი მიმდინარეობდა სამზადისი, წელს იყო 10 წლის იუბილე ჩემი ცნობილი პროექტის წარმატებული ქალი პოდიუმზე. წელს იყო ძალიან მრავალფეროვანი ჩვენება იმ მხრივ, რომ რამოდენიმე დეფილე გავაერთიანე. ეს იყო წარმატებული ქალი პოდიუმზე, მამაკაცების დეფილე, ნინო გოგიბერძის ჩვენება, ეს ცალკე პროექტად წარმოვადგინეთ. და რა ვიცი, მე მგონი ყველაფერმა კარგად ჩაიარა. დიზაინერების ახალი კოლექცია არამხოლოდ ქალის, არამედ მამაკაცის ხასიათს წარმოადგენდა. პროექტ წარმატებული ქალი პოდიუმზე აღსანიშნავს საიუბილეო ჩვენებაში კი ლიკა ყაზბეგის სამოდელო სააგენტოს მოდელებთან ერთად პოდიუმზე შოუ-ბიზნესის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი წარმატებული ქალებიც გამოჩნდნენ. მათ შორის იყვნენ მსახიობები და მუსიკოსები. ძალიან წარმატებულად ჩატარდა აქ თანაც სივრცეც ხელს გვიწოვდა და მე თანხმებით მაკა ნაცრიშვილთან მუშაობდი სწორად მე ერთ-ერთი დიზაინერია ვისთანაც მუშაობდი და ძალიან ნიჭიერი დიზაინერია მაგას არაერთხელ ჰქონდა გასვლითი ჩვენებები მათ შორის პანამაში ძალიან წარმატებული ჩვენება ჰქონდა ასე რომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ დღეს ძალიან გაგვიმართა რომ სწორედ მაკას სამოსი გვეცვა. ლიკა ყაზბეგისა და ქართველი დიზაინერების ახალი კოლექციის წარდგენამ დამსწრე საზოგადოების მოწონება დაიმსახურა. ჩვენებით კი არამხოლოდ იქ მყოფი ადამიანები აღფრთოვანდნენ, არამედ თავად მონაწილეებიც. ბევრისთვის სრულიად განსხვავებულ ამპლუაში ყოფნა საინტერესო აღმოჩნდა. აქვე გეტყვით, რომ სულ მალე ლიკა ყაზბეგი ახალი ჩვენების მოწყობას აპირებს სახელწოდებით კომპანიის სახე.